ჩემი რა. რა ხარ ბიჭო, ჭიჭიკია. ვინმე ვიდა შეგენაცვალე. რა ვახარ ბიჭი? რა ჯექი, რა ჯექი, ბიჭო ბიჭო. რა შოვი, რა ვახარ? რა ვიცი, შენ რა შოვი, ბიჭო, რა ვახარ, მაგრამ კარგად ვარ. ო, კითხვა არ გინდა, ბიჭო, კი ხარ ანტრიკოტივით შეგენაცვალე. რას ნიშნავს ახლა ოხერი კაცი ხარ რაღაცას? რა არის ანტრიკოტი მითხრა რაღაცას ნიშნავს? რას ველაპარაკებ, ბიჭო? საუკეთესო ნაჭერი არის, ბიჭო, ცუდს რა მაგაკადრებ, ნათლი მამა ხარ, ბიჭო. ბიჭო, მომისმინე. აა. ნათლი მამა რო ვარ მე, ჭერიდან ჩემი ბავში ყავს მონათრული. აა. იმ ბავში არ უნდა ნახო არასდროს, არ უნდა მოხვიდე თუ იმ ნათლობაში მარტო იმიტომ იყავი მოსული რომ ჩემი ცოლის გაკეთებული გინდოდა, რა ქვია, საცივი. არა, საცივიც გევრიელი იყო, მაგრამ მართალი ხარ, მაგ შენიშვნას მე ღებულობ ძამია. ღებულობ შენიშვნას და მე ვიყო ხაშის მასალა, თუ არ გამოვასწორო ყველაფერი მაგ ჩემ ნათლთან მივართებ. რა შობა, ხო არის გერგა ჩემი ნათლი თამაშობს ქვეჯ-ქვეჯია, ხო? თოჯინებით და ეგ. რა თოჯინები? რა თოჯინები, ბიჭო? უნივერსიტეტს ამთავრებ, ბიჭო, რა რა? რას მელაპარაკებ? რას ამბობ, რასო, უნივერსიტეტს ამთავრებ და რას? ახლა იგი მინდა დაბადების დღე მინდა გადავუხადო რა. მართლა? მაგი ახლა დაბადების დღე მაგას ხო. ოქროს დაბადების დღე უწევს. აუ, ოქროს დაბადების დღე. ხო. მერე რას აპირებ, რამდენ კაციანს აპირებ? ხო? ბიჭო, რა ფერ არის ესე იგი რა 400 კაციანი მინდოდა გემეკეთებინა. ხო. მაგრამ ყველას არ ცალია და ვიქნებით ასე 10-12 კაცი. აი ხო იმედი არა. შენთან გემად. არ გააგრძელო ბიჭო ლაპარაკი. არ გააგრძელო ლაპარაკი. ხორცი ახლა მაგარა შენ 12 კაციანი თუა ხო? 7-8 კილო ხორცი, 10 კილო იყოს ძმაო. ახლავე გაგატან მაგას შენ არ ინერვიულო. შენ გენაცვალ. ერთ წუთი, ერთი წუთი გაჩერდი, ახლავე მოგიგვარებ მაგას შენ. 425 კილო! ახოცებენ ბიჭო. აუ, მოდი შემოდი ბიჭო. მოისმინე ბიჭო. მოდი ბიჭი. ეხე, ჩემი ერი არის მოსული აქ და გადი ახლა შენ და ერთი 10 კილო კაი ხორცი ამერჩი. აი. არა, პრობლემა. ახლა არ არის მაგი პრობლემა. ხო? ყველაფერი იქნება ხუთიანი. ბიჭი, ბიჭი ხო. შენები რა არიან რა ჩემი ბავშვებია ნაცვალად მამა. ერთი უფროსი 27 წლის არის. 27 მუშაობს ავისავე უცროს სამი. ყველა ხო რატოა ბიჭო? ბიჭო ხო იცი მე წასული რო ვიყავი გერმანიაში რო ვიყავი 17 22 წელიწადი. უი ხო. აი დაახლოებით და იმ გამოთქმის არ იყოს რა ხო მაგ იმნაირი ამბავი არის სხვას ვერ დაავალებ. თუ დაავალებ გაიგეთებს უგულოდ. ხო ხო. აა მე ვიტანებ. ო მოდი მანახე მანახე. დამავალე. მანახე. ოქრო კაცი. ამზია. ვიტანე. რა არის ბიჭო ეს? ეს არ არის ხორცი, გადით ხო გითხარი, გადი და ნორმალური 10 კილო ხორცი, კაი ხორცი ამირჩიე, ჩემიანია შინაურია. აი, აი, ახლავე, მოდი, აღადიეთ. კაი და რას გეუნებოდი ხო და ბიჭო მომისმინე ახლა ოქროს დაბადების დღე კი აქ ბავშვს და იგი ჩემ ნათლს ახ შენ არ მოაკლებ მაგას ამას მანქანას არ ღიდულობ ახლა ბიჭო. არა ბიჭო გაჩერე რას ლაპარაკობ. მაგი ახლა აპირებს ცოლის მოყვანას ბიჭო. მე? მე და ჩემი კრეინე უნდა გედევიდეთ გარაჟს საცხოვრებლად. იქ უნდა დევიძინოთ. მერე მანქანას სად ავაყენე? ამიტომ არ ვყიდულობ, რაც გაჩერე დამანერა. საუკეთესო ნაჭრები. გაჩერდი ბიჭო, ათლილი, მიჭრილი. აი. შენ რა გინდა ბიჭო ბოლო-ბოლო ბიჭო ვერ გევი. წადი ბიჭო თქვა გეუნები და კაი ხორცი, ჩემი ძმაკაცია ბიჭო უსხო კი კაი ხორცი ამირჩიე თქო, კაი. კაი ხორცი გამიკეთე 10 კილო. საუცხოო მაგი არ მინდა, მინდა გვერდზე იქირა, იცი რომელიცაა იქირა კაი ხორცი შენ და ვინ ე ბავში ახალია ვინმე? ეს ვერ იცანი ბიჭო? ვინ არის ეს? შენ რა გითხარი? ეს არის ბიჭო შალიკიას ბავში. ჩვენი. კაი, კაცო, შალიკიას ბავში, მერე შალიკია ბიჭო. სხვას ასაქმებს და შენ დაგასაქმებია ბავში? ბიჭო, ხო იცი რა ტიპია მაგის რა, იგიო რა ქვიო, მე რო დავასაქმო ბავშიო, ნეპოტიზმი იქნებაო და აქას მოვ აბა რა კაცია რა ნეპოტიზმი ბიჭო, ბორცთან რა ნეპოტიზმი ბიჭო. აი ეგიც არ დამიწუნვა ხო რა გადავალ ჭკუიდან იცოდი. ჩემი აგერ მომისმინე რა. ბიჭო, რას გედეეკიდე ამ ძვლებს? წადი და ნორმალური ხორცი მომიტანე თქვა ძმაკაცია ნათლი მირონი უცხო კი არ არის ბიჭო ჩემი. რა გეფარებია ბიჭო მაცალი ხელი მანამდე თვალზე მე მეგონა რაცხას მანიშნებს ხო რომ გაჯუნები ამ ხორცი და მაგიტომ მქონდა იხორცე ხო რა მე არ ვიცი რომელია კაი ხო ახლავე ჯიგარი. მიდი ბიჭო მიდი. ვინ არ უნდა მიღო ახალი სამსახურში. ამან ახლა დაგინახა შენ ბიჭო, შენი კი მართლა გამოხოხებული შენი კია თავიდან ბოლომდე ეგ ნაჭრიტინა. ჩემი.